ქალბატონოთინა მოგესალმებით. უღრმესი მადლობა, რომ დღეს გვეწვიეთ თქვენი გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად ჩვენთან ერთად ხართ და მადლობა ამისთვის. ვსაუბრობთ მუნის შემთხვევების შესახებ. აჟიოტაჟი არის აწეხილი გარკვეული საზოგადოებაში და მინდა გთხოვოთ შეაფასოთ ვითარება, როგორი არის ვითარება ქვეყანაში გავრცელების მხრივ, მომართვიანობა როგორი არის თქვენთან კლინიკაში და გითხარით აი სურათის შესახებ. დიახ, ალბათ სანამ სიტუაციაზე ვისაუბრებდეთ და განვიხილავდეთ დღეს არსებულ სიტუაციას, ალბათ უნდა ვთქვათ საერთოდ რა არის მუნი, რომ შევაფასოთ რამდენად არის საგანგაშო ვითარება, იმიტომ რომ მეც მომივიდა ინფორმაცია, რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ხელავს, რომ არის რაღაცა მატება დაავადების. მოდით თავიდანვე ვთქვათ, რომ მუნი არის პარაზიტული დაავადება, რომელიც არსებობდა ჩემს ბავშვობაში და ეხლაც არსებობს და იარსებებს. ყოველწლიურად ჩვენ გვაქვს რაღაცნაირად გარკვეულად ტალღა ამ დაავადების მატების და ეს ყოველთვის არის ხოლმე დასვენების შემდგომი პერიოდი, როდესაც მოსახლეობის გადაადგილება, აი ბავშვების განსაკუთრებით დასვენებით მდგომარეობაში, ადადაგების პერიოდში გადაადგილება, სოფლად წასვლა, ჩამოსვლა, მოძრაობა მოსახლეობის და დაბრუნება იმ კოლექტიურ საზოგადოებაში, სადაც ისინი არიან და სწავლობენ თუ საბავშვო ბაღებში თქვათ ისვენებენ და აგრძელებენ ასე ვთქვათ იქ ყოფნას. აი ამ პერიოდში თქვენ იცით, როდესაც საბავშვო ბაღებში ან სკოლებში ბავშვები ბრუნდებიან, ამ პერიოდში ყოველთვის არის ხოლმე კანის თუ სხვა ინფექციების გადადების მეტი რისკი, ეს არის ვთქვათ გრიპოზული მდგომარეობა, ვთქვათ ვირუსული მდგომარეობა თუ სხვა რომელიმე დაავადება, მაგრამ მოდით ჩვენ უშუალოდ პარაზიტზე ვისაუბროთ. ეს არის პარაზიტი, რომელიც არ დაფრენავს და რომელიც გადადის მჭიდრო და ხანგრძლივი კონტაქტით. აი ეს არის ძალიან დასაფიქრებელი, რომ გადადების გზა ეს არის მჭიდრო და ხანგრძლივი კონტაქტი, რომელიც უფრო ოჯახებშია, რომელიც უფრო ნათესავებშია, რომელიც უფრო ახლო ნათესავებში, რომელსაც ჩვენ სტუმრობთ, ან ისინი გვეწევიან და რა ნივთებით შეიძლება გადავიდეს. როგორც უკვე გითხარით, ეს არ გადადის საერთო გზით, ეს არ დაფრინავს, გადადის მჭიდრო კონტაქტით, ტანსაცმლით, ლოგინის თეთრეულით და რბილის საგნებით. რა შემთხვევაში შეიძლება აქ იყოს შეხება, ეს ალბათ თვითონ ადამიანმა უნდა გაიაზროს, ძალიან მარტივია თუ ვიგულისხმოთ მაგალითად ტანსაცმელს როცა თხოვლობენ, ახალგაზრდებშია ძალიან ესეთი არასწორი ასე ვთქვათ ტანსაცმლის გაცვლის მომენტები, როდესაც ზაფხულში ერთად ისვენებენ, ისინი არც უყურებენ რომ ვის ტანსაცმელს იცმენ, ხო? ანუ როდესაც ჰიგიენის ელემენტარული კაცრავად, როდესაც ჰიგიენის ელემენტარული წესებია დარღვეული, მაგალითად ხელის დაბანა, მაგალითად სხვისი ტანსაცმლის ჩაცმა, ისე რომ არ გარეცხავ და გადაიცმა, მაგალითად სხვის ლოგინში ჩატოვეს, ხო ესეც ხო არ არის სწორი. აი ასეთ შემთხვევაში არის გადადების გზები. ანუ როგორც უკვე გითხარით, რის ჯგუფებში არიან მოსახლეობის ისეთი ნაწილი, რომელიც არიან მჭიდრო კონტაქტში და ეს იქნება ალბათ საბავშვო ბაღები და სკოლები და ოჯახის წევრები. შესაძლებელია ვიგულისხმოთ მეზობელი, რომელიც ხშირად გსტუმრობს, ან ბებიები, ბაბუები, რომელთაც ასევე ბავშვები მიდიან, თქვათ ჩებიან იქ და მერე ბრუნდებიან სახლში და თუ ეს დაავადებული ბავშვია, რა თქმა უნდა ბებიასთანაც მიიტანს, ბებია ვერ გულისხმობს, რომ მას შეიძლება ქონდეს აიმე გადამდები დაავადება, ეწყება ქავილი და სანამდე ჭეშმარიტებას აეხდება ფარდა, მანამდე არის უკვე გავრცელების ასე ვთქვათ მეტი არეალი. ერთი რაც მნიშვნელოვანია ამ პარაზიტისთვის, ეს არის თვალით უხილავი პარაზიტი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ კანზე პარაზიტობს. ის არ გადადის არანაირ შინაგან ორგანოებზე, არანაირ შიგნით დაავადებებს არ იწვევს. მას აი დაახლოებით პარალელი რომ გავალოთ და მოსახლეობის ის უფრო ადვილი წარმოსადგენი იყოს, უფრო პატარა ვიდრე ტილია, ხო? დატილიანება ყველამ ვიცით ჩვენ, პედიკულოზი საკმაოდ გავრცელებულია პერიოდულად საბავშვო ბაღებში თუ სკოლებში და ეს ტალღები ხშირად ახლავს ხოლმე თან ზუსტად აი ესეთი ჰიგიენის დაუცველობას და აი ეს მიგრაციას მოსახლეობის გადაადგილებას დაახლოებით ასე უნდა წარმოვიდგინოთ. თუმცა ეს ჩვენ ხედავთ და ამ ტიპას პარაზიტს, რომელსაც სარკოპტეს სკაბიე ჰქვია, ანუ სკაბიესის გამოუწვევი ესეთი
მიკროსკოპული ტკიპას ჩვენ ვერ ხედავთ. და სანამდე კლინიკა გაიშლებოდეს, სანამდე ვივარაუდებდეთ, რომ ეს დაავადება ადამიანს აქვს, და ვთქვათ ჩვენ შვილს თუ ახლობელს აქვს, მანამდე მას აქვს ინკუბაციური პერიოდი, რაც დიაგნოსტიკის სირთულეს ქმნის. ნახეთ, 2 კვირის განმავლობაში, საშუალოდ 2 კვირის განმავლობაში ადამიანს შეიძლება ჰქონდეს კანზე, თქვათ, იყოს მდებარეობდეს ეს პარაზიტი, მაგრამ კლინიკა არ იყოს გაშლილი. ანუ არ ჰქონდეს არც ქავილი, არც თქვათ, კანზე რაიმე გამონაყარი. რატომ? იმიტომ რომ მას არ აქვს ჯერ დრო, რომ შეძრეს კანში და დაიწყოს იმ კვერცხების დადება, რომელიც მის გამრავლებას ხელს უწყობს. ანუ მდედრი შეიჭრება რა კანში, დაიწყებს კვერცხის დადებას და გამოჩეკვა და იწყება შემდეგ პატარა საწყალი მუნის ტკიპების, აი ამ პერიოდში ეს მოძრაობა ტკიპების იწვევს ქავილის შეგრძნებას. და ეს ქავილი ძლიერდება სითბოზე და ეს სითბო როდესაც გვაქვს? როდესაც წვებით ლოგინში. როდესაც წვება ლოგინში ადამიანი დაავადებული ამ პარაზიტით, მას პარაზიტი წევს მოძრაობას და აქვს დაუოკებელი ქავილის შეგრძნება. ამიტომ ვამბობთ, რომ მუნი დაავადებულს აქვს ღამის ქავილი. და როდესაც ბანაობს. როდესაც ბანაობს, ეს თბილი წყლით დაბანაა და აი ესეც არის ხელშემწყობი გარემო, რომ მუნის ტკიპა გადაადგილდეს და ამ დროს გქონდეს ძლიერი ქავილის შეგრძნება. ანუ ქავილის შეგრძნებით იწყება მუნით დაავადება. თუმცა არ გავაიგივებთ ნებისმიერი ქავილი. ნებისმიერი ქავილი, რა თქმა უნდა, მუნი არ არის. ქავილით მიმდინარე დაავადებები ჩვენ გვაქვს ალერგოდერმატოზები, თქვათ იგივე ატოპიური დერმატიტი, რომელიც ბავშვებში საკმაოდ ხშირად არის გავრცელებული და ასე შემდეგ. ამიტომ სპეციალისტის ჩართვა, როდესაც არის ქავილი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ეს იყოს ოჯახის ექიმი, შეიძლება იყოს დერმატოლოგი, რომელმაც გარკვეულად იცის ის ადრეული ნიშნები, რომელთაც შეიძლება მუნის დიაგნოზი დადგინდეს. აი ამის შემდეგ, როდესაც იწყება უკვე 2 კვირიანი შუალედის შემდეგ, როცა იწყება კლინიკის გაშლა, ქავილი და გამონაყარი, აი აქ გამონაყარი უკვე ხდება სპეციალურ ადგილებში, მისთვის საყვარელ ადგილებში იწყება ისეთი სპეციფიური გამონაყარი და ეს ლოკალიზაციები მნიშვნელოვანია, რომ იცოდეს მოსახლეობა. ეს არის ის ადგილები, რომელიც უყვარს მოზრდილებში და რომელიც უყვარს ბავშვებში. ანუ ბავშვებში და მოზრდილებში განსხვავებული ადგილებია და განსაკუთრებით მოზრდილებში მამაკაცებში და ქალებში განსხვავებული ადგილებია. მოდით ვთქვათ ეს ადგილები, იმიტომ რომ თუ ჩვენ ღამის ქავილი გვაქვს და გვეწყება გამონაყარი მუნისთვის ტიპიურ ლოკალიზაციაში, ჩვენ უკვე უნდა ვივარაუდოთ, შეიძლება გქონდეს დაავადება და მიმართოთ ექიმს. ანუ რა ადგილებია მოზრდილებში? ეს არის ხელის მტევნებზე, მაჯების მიდამოში, თითების გვერდის ზედაპირებზე და თითებს შუა არეებში. ბავშვებში ხელის გულებზე და ფეხის გულებზე. ბავშვებში მხოლოდ ხელის გულებზე მე მინახავს რა თქმა უნდა მოზრდილებშიც, მაგრამ ეს როდესაც თვეობით გრძელდება მუნი და არ არის დიაგნოსტირებული. ანუ ტიპიური ხელის გულები არ არის. მუცელი ბარძაყების შიგნითა ზედაპირი, დუნდულები, აი სამკუთხედის მაგვარად კუდუსუნის მიდამო უყვარს ძალიან, წვერით ქვემოთ მიმართული დუნდულების შუა ნაოჭისკენ. ეს ლოკალიზაცია არის ტიპიური ყველა მოზრდილ ადამიანებში, რა თქმა უნდა ბავშვებში საერთოდაც ესეც არის და პლუს როგორც უკვე გითხარით, ეს არის ხელის გულები, ფეხის გულები, სახე და თავი. ანუ ბავშვებს თავიც ეკავებათ, იმიტომ რომ მათ აქვს ნაზი კანი და მუნის ტკიპას უყვარს ეს ნაზი ადგილები. განსხვავებით მამაკაცებისგან და ქალებისგან, მამაკაცებში დამახასიათებელი ლოკალიზაციაა სათესლე პარკები. და ხშირ შემთხვევაში რომ მალავენ ჯიბეში ყოფენ ხოლმე კაცები ხელს და ისე იფხანენ და როგორ მუნიანივით იქექები ესეც ხალხური გამოთქმაც კია, ხო? რაღაცნაირად ქალის დაუოკებელი შეგრძნება, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ეს თბილი არეალია და იმიტომაც არის უფრო მეტად გამოხატული ქავილი. ქალებში ეს არის სარძევი ჯირკვლების მიდამო. ანუ გარკვეული ლოკალიზაცია სქესაც აქვს ესეთი ამორჩეული. რაც შეეხება კლინიკურ გამოვლენებას, ეს არის
მუნის ტკიპის დედრი ტკიპის შესვლის და გამოსვლის ადგილი. ანუ შევიდა, დადოკვერცხები და გამოვიდა. ანუ წყვილად დალაგებული წერტილები. ეს არის მინიატურული წერტილები, რომელიც შეიძლება თავდაპირველად გამონაყრად ვერც აღვიქვათ, შეიძლება იყოს პატარა პაპულებს ვეძახით ჩვენ კანის ზედაპირიდან წამოწეული მოვარდისფრო რაღაც წარმონაქმნი, რომელიც შეიძლება ვიფიქროთ, რომ ჩვენ მოგვექავა და ქავილის შედეგად გაჩნდა. მაგრამ როდესაც ეს უკვე წყვილად არის დალაგებული, როგორც უკვე გითხარით, ეს წყვილად დალაგებული უკვე შესაძლებელია 9 სანტიმეტრი. 1 სანტიმეტრი დაშორებული 2 წითელი წერტილი. შესაძლებელია ეს იყოს უკვე ღამის ქავილთან ერთად საწყისი მუნის მაჩვენებელი. და შემდეგ უკვე როდესაც გამოძრა ეს ახლად გამოჩეკილი მე ვამბობ საწყალი, იმიტომ რომ ძალიან ადვილად ნადგურდებიან ისინი, ეს პარაზიტები გამოძრებიან, რა თვითონ იწყებენ შემდეგს და სულ მიაღწევენ დაახლოებით 1 კვირაში და თვითონ იწყებენ მე კიდევ ამ მოგზაურობას, ეს უკვე ქავილის გაძლიერებას იწვევს და უკვე წყვილად დალაგებული კი არა, ხაზოვნად დალაგებული შესვლის ადგილები გვაქვს ჩვენ და შესვლა-გამოსვლის ადგილები და ეს უკვე შეიძლება იყოს არასწორ ხაზოვნად, არამედ თქვათ მიმართულების შეცვლა, როგორ მოესურვათ კიპას გადაადგილებას არ ვიცით კანზე, მაგრამ ისევე ტიპიურ ადგილებზე. აქ უკვე დიაგნოზის დასმა ძალიან ადვილია. განსაკუთრებულ სიძნელეს დიაგნოზის დასმაში ქმნის ის, რომ ბავშვების ძალიან დიდ ნაწილს 21 საუკუნეში აქვთ ალერგიული ტიპის დაავადებები, ეს არის ატოპიური დერმატიტი, რომელიც კანის სიმშრალით მიმდინარეობს და აქვს ასევე ახლავს ქავილი, თუმცა არა ღამის ქავილი, მაგრამ ღამე რამდენად სუბიექტური შეგრძნებები, ტკივილი, აი კბილის ტკივილი ყველას გამოუცდია, ღამე უფრო ძლიერდება, ხო? აი თქვათ ღამის პერიოდში ეს გაძლიერებული ქავილი, რომელიც ზოგადად ატოპიური დერმატიტის ბავშვებს აქვთ ხოლმე და განსაკუთრებით ზამთრის პირას ეხლა შემოდგომაზე, როცა სიცივეები წამოვიდა და ეს ის პერიოდია, როცა ატოპიაც იწყებს, ასე ვთქვათ, თავის გააქტიურებას, აი ამ პერიოდისთვის დიაგნოსტიკა გარკვეულად არის გაცნელებული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის ტიპიური ლოკალიზაცია და ქავილი მაინც და მაინც სითბოზე გაძლიერებული ჩვენ დიაგნოსტიკის საშუალებას გვაძლევს. თუმცა ალერგიით დაავადებულ პაციენტებში რა თქმა უნდა იგივე კლინიკა მუნის ჩვენ აქ დიფერენციაცია უნდა გავაკეთოთ. რისი ქავილია? ესე იგი ყველა ეს არის უკვე ნიუანსები, რომელიც რა თქმა უნდა არის დერმატოლოგის განსასაზღვრელი და ისინი ადვილად ხვდებიან კომპეტენტური ექიმები ამას. დიახ, მე ვიწყებ ყოველთვის პაციენტთან, როდესაც მუნით დაავადებულ პაციენტთან საუბრობ, რა თქმა უნდა, მკურნალობის გზებით ჩვენ ვარჩევთ კლინიკური გამოვლინების მიხედვით იმ პრეპარატს, რომელსაც აქვს ანტისკაბიასური ეფექტი. ანუ ანტიპარაზიტული ეფექტი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბაზარი გაჯერებულია, უამრავი ანტიპარაზიტული პრეპარატი გვაქვს, იყო პერიოდი, როცა დეფიციტში იყო. სხვა შორის მე მახსოვს ეს პერიოდი, აი 90-იანი წლების ბოლო იყო, როდესაც განსაკუთრებით დიდი რაოდენობით იყო ეს მომართვიანობა. მუნი იყო სახლში, მეზობელთან, სკოლაში, სამსახურში მომართვიანობა. იყო ეს პერიოდი, სხვათა შორის, როცა იყო მიგრაცია მოსახლეობის ძალიან გაძლიერებული, თქვათ, სხვა სახელმწიფოებში გადმოსვლა, ის კი შეიძლება ჩემი თაობის მოსახლეობას ახსოვს კიდეს თურქულ მუნს ეძახდნენ. თურქული მუნიაო, ბღერიაო, შემოსულიო. არა, ეს იყო ზუსტად მიგრაციასთან კავშირში. აი ზუსტად ეს აფეთქებები ჩემი ხანგრძლივი მოღვაწეობის პერიოდში, მე მინდა გითხრათ 47 წლის სტაჟი მაქვს. აი ამ პერიოდში ყოველთვის გვაქვს ჩვენ მუნის ტალღა წამოსული. ეს არ არის ახალი ნამდვილად, შარშანაც თქვათ წინა წლებშიც ქონია და მე დაკვირვებული ვარ, რომ ეს არის სექტემბერში, როცა დაბრუნდა ბავშვი ოჯახში, შემდეგ წავიდა კოლექტიურ დაწესებულებაში და დაიწყო გადადების გზები და ყველაზე ცუდი ის არის, რომ
შესაძლებელი ჩვენ არ ვივარაუდოთ, რა ჩვენ ვარ დაცული მოსახლეობა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, ჩვენ ხელს ვიბანთ, ჩვენ ჰიგიენას ვიცავთ, აი ზუსტად ეს გაუფრთხილებლობა არის ის, როცა აი გარკვეულ ფენა ადამიანების ვერ ვარაუდობს, არ უშვებს ამას. ჩვენ უნდა ვიყოთ მიმღებლები ნებისმიერი პარაზიტული დაავადების და მეორე ტალღა არის ხოლმე სხვადასხვა თებერვალში. როდესაც ზამთრის არდადეგების შემდეგ ბრუნდებიან ისევე მოსახლეობა, თავის ადგილს უბრუნდება, მოაქვთ თქვათ ეს პარაზიტული დაავადება და აი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მე მინდა რომ ხაზი გავუსვა ბებიების და ბაბუების იმას. როცა ჩვენ 2 ან 3 ოჯახში ვცხოვრობთ, ხო ბავშვებს ხშირად გვიტოვებენ ხოლმე, ანდა ძიძა ყავს, ახლა არის ძალიან ესეთი შემოღებული კი არა და დამკვიდრებული ძიძის ოჯახში მოსვლა, იმ ძიზასაც მიაქვს თავის სახლში, ხო ეს პარაზიტი და როდესაც საუბრობთ კურნალობაზე, აქ აუცილებელი არის 3 პირობა განსახორციელებელი. 1 სქემის ზუსტი დაცვა, რაც ექიმმა გვირჩია, ხო? აირჩია მან პრეპარატი და იმ სქემას გვიწერს, რა თქმა უნდა. მე ჩვენ პირდაპირ გვიწერია გაიდლაინში, იცით? გვიწერია რომ აუცილებლად უნდა წერილობით მიცე პაციენტს. ანუ სიტყვიერად კი არ უნდა უთხრა წაისვი, ან არა, უნდა დაუწერო. და დაუწერო ზუსტად საათებიც კი, რიცხვების. მე ხშირად, როდესაც ძალიან გავრცელებულია მუნის ლოკალიზაცია, თქვა სხეულის დიდ ნაწილზეა და არის კიდევ რაღაც კვანძები განსხვავებული, რომელიც უკვე გართულებულ მუნს მიჩვენებს, მეორადი ინფექცია, ყოველთვის უწერ რიცხვს, როდის უნდა დაიწყოს და მეორედ როდის უნდა გააკეთოს. ანუ 1 კვირის თავზე, როდესაც გვექნება ახალი ტკიპები. ანუ სქემის აუცილებელი დაცვა ეს პირველი პირობა და მეორე უფრო მნიშვნელოვანი მე ვიტყოდი, კონტაქტში მყოფი ყველა პირის ერთდროული, თანადროული დამუშავება. აქვს მას კლინიკური გამოვლინება თუ არ აქვს, რატომ? იმიტომ რომ შესაძლებელი იმ ადამიანს კონდეს ინკუბაციურ პერიოდში იყოს, ანუ ჯერ არ აქვს გამოვლინება, მაგრამ მატარებელი არის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზოგ ოჯახში მე მინდა გითხრათ რომ ყველა შეგნებით არ უდგება ამ საქმეს. აი ოჯახში კი მაგრამ განსაკუთრებით მამაკაცებმა იციან, კი მაგრამ მე არ მაქვს გამონაყარი და რატომ უნდა წავისვა. იმიტომ რომ არსებობს მუნის ინკუბაციური პერიოდი, როდესაც შეიძლება ადამიანს არ ქონდეს კლინიკური გამოვლინება, ეს სუბიექტური იქნება თქვა ქავილი თუ გამონაყარი, მაგრამ მას ეს იყოს მატარებელი, თუნდაც იმიტომ რომ მას ქონდეს შეხება შვილიშვილს ჩაეხუტა მაგალითად და ტანსაცმელზია და იმ ტანსაცმელზე არსებულ მუნის ტკიპას აქვს საშუალება დრო რომ შეიჭრას სხვა ადამიანის ჯანმრთელობის კარში. დიახ. საზოგადოებრივ ადგილებში, მაგალითად ტრანსპორტში. როგორია შანსები გავრცელების? იცი და მე დიახ. გავრცელება და ერთად ჩადეკითხებთ ინკუბაციური პერიოდი ახსენეთ. რამდენი დღე არის ეს ინკუბაციური პერიოდი და მაგ დროს თუ ხდება გადადება, იმიტომ რომ არის რეკომენდაციები რომ მოვერიდოთ ინფიცირებულთან კონტაქტს, მაგრამ თუ ჯერ გამოვლენილი არ არის ასე ნიშანდობრივად, ალბათ ცდები იქნება, ხო? დიახ, გეთანხმებით და ზუსტად მაგიტომ ხაზგასმით მაქვს თქვი, რომ კონტაქტში მყოფი, მჭიდრო კონტაქტში მყოფი ადამიანიც ასევე იმუშავებს. ანუ ის მას არ აქვს დაავადება, მაგრამ ისმევს ანტისკაბიეს საშუალებას თანადროულად ერთი და იგივე დღეს. ანუ ოჯახის ერთი წევრი შეიძლება იყოს დაავადებული, მაგრამ ოჯახში თუ 5 ადამიანი ცხოვრობს, თქვა მშობლები, იგივე დედა, მამა, ხო და ბავშვები, ყველა ერთდროულად განურჩევლად აქვს თუ არა მათ გამონაყარი. განურჩევლად იმისა აქვს თუ არა ქავილის მსგავსი რაიმე. ყველა ერთდროულად იტარებს და ეს ძალიან მარტივია. ჩვენ გვაქვს პრეპარატები სამკურნალო, რომელსაც რა თქმა უნდა ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ ეს არის ექიმის პრეროგატივა არჩიოს, რომელ პრეპარატს იყენებს. ერთხელ წაისვა საღამოს და დილით დაიბანა და მას დაავადება აღარ აქვს და არ აქვს ალბათ იმ კონტაქტში მყოფ ადამიანსაც, რომელსაც კლინიკა არ აქვს. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს შეიძლება იყოს 7-დან თქვათ 21 დღემდე, თუმცა საშუალოდ ჩვენ ვამბობთ 2 კვირას. ანუ როდესაც იწყება მუნის გამოვლინება, როდესაც ჩვენ უკვე ვიცით, რომ ადამიანს აქვს მუნი,
ეს არ არის წინადღე დაავადებული ადამიანი, ეს არ არის წინადღეს რო სტუმრად იყო იქიდან წამოღებული დაავადება, ეს არის 2 კვირის წინ რაც ხდებოდა. სადაც იყო, ვინც იყო მოსული, აი იქიდან გადადებული. მე ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ სასამართლო პროცესი მოვაწყოთ და ვისგან გადაგვედოთ ეს გავაკეთოთ. არა. მნიშვნელოვანი რომ იმ ადამიანებსაც გავაგებინოთ, რომ ჩვენ გვაქვს მუნი და მე რომ შენთან ვიყავი სტუმრად, მე შენთან მოვიტანე ეს დაავადება და ამიტომ შენ პროფილაქტიკის მიზნით მოდი წაისვე ეს წამალი. მიხვდით რაზეა ლაპარაკი? იგივე სკოლებში. მე მინდა გითხრათ, რომ სკოლებში არიან ექიმები, თქვენ იცით ალბათ ეს რა თქმა უნდა, ექთნები, რომელიც მიმაგრებულია სკოლაზე, ისინი პერიოდულად ამოწმებენ პედიკულოზზე, ხომ? თქვა დატელიანებაზე და რა თქმა უნდა გადამდებ დაავადებებზეც. როდესაც ასეთი ტალღაა, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არაერთხელ ყოფილა და ყოველწლიურად არის დაფიქსირებული და სხვა შორის მაისის თვეშიც იყო წელს საქართველოში, ანუ 2025 წლის მაისს მე გავოცებული ვიყავი რატომ იყო ეს ტალღა, იმიტომ რომ ახსნადია, როდესაც დასვენების შემდგომ პერიოდში იწყება ეს დაავადება, მაგრამ აუხსნელია რატომ თქვათ შუა წელს, როცა არის თქვათ რომ მიმდინარეობს სწავლა-განათლება. ნუ ასე მოხდა, არ დაიცვა ადამიანმა, ადამიანების უმეტესობამ არ დაიცვა ის პრინციპი, რომელზეც მე ვსაუბრობ, ანუ თანადროული არა მხოლოდ სამკურნალო, არამედ პროფილაქტიკური მკურნალობაც. და ეს შეიძლება იყოს როგორც უკვე გითხარით, 1 ღამიანი, 3 დღიანი, 5 დღიანი გააჩნია მუნის კლინიკურ გამოვლენებას, ანუ ეს კიდევ ერთხელ დაუბრუნდები არის მკურნალობის სქემა აუცილებლად გასათვალისწინებელი, რასაც ექიმი გვირჩევს. მესამე არ მithქოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა დავაბოლო ეს. მეორე იყო კონტაქტში მყოფი ადამიანების და მესამე აუცილებელი დეზინფექცია იმ ნივთების, რომელსაც შეეხო ადამიანი. დაავადებული ადამიანი, აი ეს იყო თქვენი კითხვა, ალბათ ძირითადად და მე მინდა გითხრათ, რომ არის სხვადასხვა თქვათ რეკომენდაციები, მაგრამ პირდაპირ გეტყვით. ეს არ არის ძაღლებით, თქვათ, ცხოველებით გადამდები დაავადება. ეს არის ადამიანიდან ადამიანზე უშუალო კონტაქტით გადამდები. თუ მოკლე დროში ამ დაავადებულთან ჭიდრო კონტაქტში მყოფი, თქვათ, ტანსაცმელი იქნება თუ ლოგინის თეთრეული, ხო? საგანი ძალიან მოკლე დროში ამ საგნით ისარგებლა სხვა ჯანმრთელმა ადამიანმა, ეს არის გადადების გზა. ამით დავიწყეთ ზუსტად. მას რა არის უპირველეს ყოვლისა? მესამე აუცილებელი პირობა, რომ მუნით დაავადებული ადამიანი მკურნალობს რა, მანვე ყველა ტანსაცმლს გაიაზროს, რაც კი სმია ამ დაავადების დროს და მანამდე 2 კვირით ადრეც. ხედავთ? ანუ ქავილი თქვათ, როგორც წესი 2 თვის შემდეგ მოგმართავენ ხოლმე, ან 1 თვის მერე მოგმართავენ ხოლმე. ანუ უნდა დეზინფექცია მოხდეს იმ ტანსაცმლის, რომელიც აი ამ ხნის განმავლობაში გვეცვა და მის წინაც. და დეზინფექციას აკეთებენ არა მხოლოდ დაავადებულები, არამედ კონტაქტში მყოფი პირები, რომლებიც ასევე ისმევენ წამალს, მაგრამ მათი ტანსაცმელი შეიძლება მატარებელი იყოს. ამიტომ მათი ტანსაცმლის აბსოლუტურად იდენტური მკურნალობა, აბსოლუტურად იდენტური დეზინფექცია ტანსაცმლის თეთრეულის. და როგორ გავაკეთოთ დეზინფექცია? დეზინფექცია, როგორც უკვე გითხარით, არის რეკომენდაცია სხვადასხვა. მე პირდაპირ გეტყვით, რომ უფრო ადვილია ერთი ძალიან მარტივი ამბავი, რომ გავითავისოთ. 100 გრადუს ტემპერატურაზე მუნის ტკიპა მომენტალურად კვდება. თუ არის მოსაზრება, რომ 60 გრადუსზე 3 საათი, 5 საათი, არა. მოდით, ეს იყოს 100 გრადუსი და ეს ნიშნავს, რომ დუღილის და ორთქლად ქცევის ტემპერატურა ჩვენ ვიცით ფიზიკიდან, რომ ეს არის 100 გრადუსი ტემპერატურა. ანუ თუ ჩვენ წამოვადუღებთ ამ ტანსაცმელს და 10 წუთის განმავლობაში სიტყვაზე წამოვადუღებთ, მუნის ტკიპა აბსოლუტურად კვდება. და თუ ჩვენ დავაორთქლებთ, ოღონდ დავაორთქლებთ არა ორთქლის უთოთი, რომელიც დისტანციურად ტემპერატურა ეცემა, არამედ უშუალოდ აი ამ საგანს ახლა დავაორთქლებთ, ხო?
სველი მეთოდი დავაუთავეთ, ანუ ესეც არის ის პირობა, რომ მომენტალურად კვდება ტკიპა. ნუ თუ ჩვენს პირობებს ოჯახურ გარემოს მიუსადაგებთ, სარეცხის მანქანაში აი ესეთ გამოხარშვის რეჟიმი რომ აქვს 90-95 გრადუსი, იქ რა თქმა უნდა ეს ტემპერატურა ვითარდება და არაერთი წუთის განმავლობაში, არამედ რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში, რაც აბსოლუტურად საკმარისია დეზინფექციისთვის. ანუ ჩვენ შეგვიძლია თეთრეული, იგივე ჩვენი თეთრეული თუ ლოგინის თეთრეული პირადი მოხმარების თეთრეული თუ ლოგინის თეთრეული, რომელიც ამ გრადუსს უძლებს, თუნდაც ფერადი იყოს თქვა ბამბის თეთრეული თქვენ იცით რომ უძლებს, ჩვენ შეგვიძლია სარეცხის მანქანით გავადეზინფექციოთ და ის რომელიც ვერ უძლებს, მაგალითად შალის ქსოვილი შეიძლება შედგეს, ხო? მაგალითად სინთეზური ქსოვილი. მე ვურჩევ რომ გარეცხონ მშრალ დააფინონ შიგნით და მხრიდან, რომელიც კანზეა შეხებაში და სველი ტილო, რომელიც ადრე შარლის დასაუთოებლად იყენებენ, აი ბამბის ქსოვილი, რომელიც არ იწვის 100 გრადუსზე, დავაფინოთ სველი და უთოთიზე დავაშროთ. აი ესეც თქვენი 100 გრადუსის ტემპერატურა. და მესამე პირობა, რომელთაც შეიძლება რომ დეზინფექცია გავაკეთოთ, ეს იქნება გარეცხილი მშრალი დასაცმელი, თქვა თუ პირადი მოხმარების საგანი, მაგალითად შარფები ძალიან ძნელია დავაორთქლოთ. კეპები, ქუდები, აი ბავშვებში ხო, ზაფხულის პერიოდში ხო ისარგებლეს მათ ამ კეპით. ესენი შეიძლება გავყინოთ. დავყინავთ როგორ გარეცხილი, მშრალი, ჩავდოთ ერთჯერად ცელოფანში და საყინულში მოვათავსოთ, იცით რომ ეს არის 0 და უფრო 0 და უფრო დაბალი ტემპერატურა 24 საათის განმავლობაში. შემდეგ განიავებთ და აბსოლუტურად დაცულებთ. თავისით კვდება გარემოში თუ ადამიანთან არ მოხდა, ხო? ანუ აქ არის მჭიდრო და ხანგრძლივი. რა თქმა უნდა თუ არ ვიხმარეთ ჩვენ ეს დასაცმელი გარკვეული დროის შემდეგ, მაგრამ ადრეც ვთქვი, ეს შეიძლება სხვადასხვა რეკომენდაციებია. შეიძლება გაგეპაროთ ეს მომენტი. ამიტომ მოდით მოვსპოთ მუნის ტკიპა კანზე, დასაცმელია თუ საგნებზე, აი შეიძლება ბავშვების რბილი სათამაშოები, ის ნახრეტებიანი ის რომ არის ჭურჭელი, იმაზე მოვათავსოთ და დავაორთქლოთ 10 წუთის განმავლობაში. მუნის ტკიპა აღარ იქნება. ანუ ჩვენ სამი აუცილებლობა არ უნდა დაგვაიწყდეს. კურნალობის ჩატარება, პრეპარატის წასმა, რა თქმა უნდა, ექიმთა რეკომენდაციით, კონტაქტში მყოფი პირების აუცილებელი დამუშავება, აქვთ თუ არა მათ გამონაყარი და დასაცმის და შემხები ესეთი საგნების დეზინფექცია. ეს არსებული მდგომარეობა თუ იძლევა კანგაშის საფუძველს და გაქცელება როგორია? დიახ, არის გარკვეული მატება, მინდა დაგისდასტუროთ, იმიტომ რომ დღეში ერთი პაციენტი შეიძლება მოვიდეს, თუმცა 20 პაციენტს შორის, ანუ მე პროცენტობას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ მაქვს ეს ინფორმაცია და ვერ გეტყვით, თუმცა გახშირებული შემთხვევები არის, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, არის აბსოლუტურად ჩემთვის ლოგიკური. აბსოლუტურად ლოგიკური. თუმცა არის ისეთი შემთხვევები, რომელსაც ჩატარებული აქვს, უკვე დიაგნოსტირებულია მუნი, მაგრამ აი მესამე ექიმი ვარ მაგალითად და ვერ მიაღწიეს. მინდა გითხრათ, რომ ექიმა უნდა მოიცალოს და აი ის რაც ახლა მე ვთქვი, იგივე დეზინფექციასთან დაკავშირებით, აი ეს ნიუანსები აუცილებლად უნდა უთხრას პაციენტს და უნდა დაუწეროს აუცილებლად. როგორც წესი არის გაშვებული რაღაც, აი მაგალითად აცვია ჯემპრი და მე ვეკითხები, თქვენ დეზინფექცია ალბათ კი, ყველაფერი დავაუთავე. ყველაფერი დავაუთავე, როგორც მითხრა ექიმა. რითი დაუთავეთ? ნუ უთოთი, ხო? აი ეს რაც გაცვიათ, ამას რა გავუკეთეთ? ვაიმე, ეს ახლა ვიყიდე. ეს არ ქონდა ჩაცმული, ანუ არც ერთი ნიუანსი არ უნდა გაუშვას, იცით, ოჯახმა და მე ვამბობ ხოლმე მამაკაცებს ხო მამაკაცებს თუ გნებათ ბავშვები გაიყვანეთ ვეუბნები თქვენ მიხედეთ და დედა მომისმინეს იმიტომ რომ როგორც წესი ქალები აკეთებენ ამას და ეს არის ძალიან დიდი მისია მათი რომ ოჯახში არ დარჩეს ტკიპა არსად აი მაგალითად რბილ ავეჯში ეს ტერსასრუტით შეიძლება ტკიპა უხილავია მაგრამ ხო ფიზიკური არსება, ანუ მტვერსას შეიძლება
მივახციოთ იმას, რომ ის საგანი არ იყოს გადამდები. ბავშვი კოტრიალობს, ხო, მაგრამ ტანსაცმელი ხო აცვია. ანუ ეს ნიუანსია, იცით, მჭიდრო და ხანგრძლივი კონტაქტი. აი ეს აუცილებელი გასათვალისწინებელია და პანიკის საფუძველიც არ გვაქვს. ვინ ეხუტება ახლა, არ ვიცი, სკოლაში ბავშვები კი ჭიდაობენ, მაგრამ ამას უნდა მიაქციოს, რა თქმა უნდა, ყურადღება უკვე იქაურმა პერსონალმა. მე ვიცი, რომ სკოლებში დეზინფექციები ჩატარებულია, დეზინფექცია ძალიან მარტივად ტარდება. სველი წესით უბრალოდ აი ხელით რასაც ეხები, უბრალოდ სველი წესით გადაწმენ და რა თქმა უნდა ის მუნის ტკიპას იღებს და მორჩა. და ესეც ხანგრძლივად თუ არ არის ეს ხახუნის მომენტი, ეს გადადების, ასე ვთქვათ, საშუალება, რისკი არ არის. ამიტომ აბსოლუტურად შეუსაბამოდ მიმაჩნია დღეს იმ პანიკის არსებობა, რაც ალბათ ინტერნეტ სივრცეშია, იმიტომ რომ ჩემთვის, როგორც ექიმისთვის, უკვე გითხარით, რომ 47 წლიანი სტაჟის ექიმისთვის, ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური არდადეგების შემდგომ რაღაცა ინფექციის გავრცელება და ეს არ არის ვირუსი, როგორც უკვე ვთქვით, რომელიც დაფრინავს. თუ ჩვენ დღეს არ გვეშინია დატელიანების სკოლებში, კი გვაქვს პროტესტი, მეც ვყავს შვილები და შვილიშვილები, რომ არ მინდა ჩემი შვილიშვილი გაიტანჯოს, თქვა ღამის ქავილით და ასე შემდეგ. თუ კი ეს პროტესტი აბსოლუტურად მისაღებია, მაგრამ პანიკის საფუძველს არ იძლევა. თქვენ თვითონ არის მატება, როდიდან დაფიქსირდა ეს მატება? მე ვერ გეტყვით, შესაძლებელია იყოს ოქტომბრის შუა რიცხვებიდან. ეს არის, ნახეთ, სექტემბერში დაბრუნდნენ, გაიხსნა სკოლები, ბაღები, გავრცელდა, დაისვა დიაგნოზი, ჩატარდა მკურნალობა, ან არ ჩატარდა მკურნალობა, უკვე გადაედო. ეს ტალღა აუცილებლად აი ამ თქვენი ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო გადაცემების შემდეგ, რა თქმა უნდა, მოსახლეობა იქნება მეტად ინფორმირებული, ისინი მიმართავენ მკურნალობას, გამოვლინდება მუნის შემთხვევები, მკურნალობა ძალიან მარტივია და ეფექტურია და ალბათ მინელდება ეს ტალღა. თუმცა ჩვენ არ ვარ დაცული, როდისმე კიდევ არ იქნება ეს ტალღა, მაგალითად თებერვალში ან და ვთქვათ მომავალი არდადეგების შემდეგ. სავარაუდოდ სექტემბრის შემდგომ დაიწყო მატება, მე ფიქრობ, აი და ეს სტატისტიკური მონაცემი მე პირადად არ მაქვს და ალბათ არც ერთ ექიმს არ ექნება, ალბათ ამასთან დაკავშირებით დაავადებათა კონტროლის ცენტრს ეცოდინება, შეგიძლიათ ამ კითხვით მიმართოთ, რატომ? იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვაქვს ელექტრონული აღრიცხვიანობა და მათ ექნება ზუსტი ციფრები. თუმცა, როდესაც პანიკაზე ვსაუბრობთ, როცა პანდემიაზე ვსაუბრობთ, იქ უნდა იყოს ძალიან დიდი პროცენტი მოსახლეობის დაავადებული. ამას მე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გუშინ მქონდა ზუსტად ეს შემეკითხნენ, ისეთი ინტერვიუ იყო ტელეფონით, არც ვიცი ვინ მირეკავს ხოლმე, მაგრამ მე ყოველთვის პასუხობ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოსახლეობისთვის. იცით რა, ეს პროცენტი არ მაქვს, მაგრამ გუშინ მაგალითად ყავდა პაციენტი ფსორიაზითაც, ლიქენითაც, აკნეთი, როზაციათი და ერთადერთი შემთხვევა იყო, ვთქვათ, იმ 15 პაციენტს შორის, რომელიც მივიღე, რომელიც იყო მუნით დაავადებული. ანუ თუ მომართვიანობაში და კაბინეტის მომართვიანაზე ვისაუბრებთ, ეს თვალში საცემია, მაგრამ საპანიკო არა. ყოველდღე ერთსასგან ამასწრებთ. ყოველდღე ერთი პაციენტი არა, ამის სტატისტიკასაც ვერ გეტყვით. ბავშვები არიან თუ რა ასაკია? დიახ, უფრო ბავშვები არიან და სხვათა შორის ძალიან ხშირია ალერგოლოგის მიერ გამოგზავნილი, რომელთანაც როდესაც კანზე გამონაყარია, ყოველთვის ფიქრობენ, რომ არის ალერგია. რა ასაკის ბავშვი? ჩული ასაკი არ იცის მუნმა, ანუ შეიძლება 0 ასაკიდან დედამ, რომელიც ძუძუს აჭმევს ბავშვს, ჩვილი ასაკის ბავშვს, სწორედ ძუძუთი, რომელიც ქალისთვის არის ტიპიური ლოკალიზაცია, იყოს გადადების რისკი და ჩვილი ასაკის ბავშვებს ხშირად სახეზე ეწყებათ ხოლმე გამონაყარი. არა, ძუძუდან ვამბობ, ხო? ძუძუ არის ლოკალიზაცია, შეხება. მჭიდრო ხანგრძლივი კონტაქტი. მეძუძური ბავშვი, მეძუძური დედა, ძუძუმწოვარა ბავშვი შეხებაშია მჭიდრო დედასთან და შესაძლებელი ლოყიდან დაიწყოს ლოკალიზაცია. ან თქვათ ლოგინდა და სხვათა შორის ძალიან ისეთი მაქვს საშუალება რომ თქვა ბავშვებს თავიანთი საკუთარი ლოგინი უნდა ქონდეთ. საქართველოში იცით რა ითხოვს ბავშვი ცალკე არ წובה, აუცილებლად დედასთან და მამასთან, აი ჩაიხედეთ თქვენს ოჯახურ მდგომარეობაში.
ბავშვს უნდა კონდეს ცალკე ლოგინი, იმიტომ რომ ის გაცილებით შვიდად იძინებს და თქვენც შვიდად დაიძინებთ მშობლებო, როდესაც ბავშვს ცალკე ძინავს და რისკიც გადადების არის ნაკლები. ანუ უფრო ხშირად ბავშვები არიან, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარ, თავს შეყრა კოლექტივი. ახლა ჩვენ მუშაობთ, კი მე მუშაობ, მაგრამ ჩემს კაბინეტში ვარ. მე მინდა გითხრათ, რომ მე იმისაც რომ დამშვიდდეს მშობელი სინჯავ პაციენტს შიშველი ხელებით. მე ხელთათმას არ ვიკეთებ. მე რომ გავიკეთო ხელთათმას ისე გავსინჯო, ეს პანიკა მეტი რისკი მაქვს, კი ბატონო მაქვს რისკი. მაგრამ მაქვს 47 წლის განმავლობაში რისკი. არა, ჩვენ გვიწერია პირდაპირ რომ პაციენტს ეს განგაშის გრძნობა რომ არ გქონდეს რომ მის თავს რაღაც ხდება განსაკუთრებული. თქვენ შეგიძლიათ შეეხოთ. ველოდები ისინი როდის დატოვებენ კაბინეტს და ვეუბნები კიდეც. ნახეთ მე თქვენ შეგეხეთ, მაგრამ მე არ მეშინია და მართლა არ მეშინია. როდესაც გადის პაციენტი, მე ვდგები, ვიბან ხელს ჩამოვიბანე ეს ტკიპა. მას არ ქონდა ამ პატარა ელემენტს თვალით უხილავს, უკვე გითხარით და ეს არის მიკროსკოპული ტკიპა. არ ქონდა დრო, ხანგრძლივი დრო, რომ ჩემთან კაში შეხების მერე შეჭრილიყო და დაეწყო პარასიტობი. ატოპიური დერმატიტისგან უჭირთ გარჩევა. დიახ. როგორ გაარჩიონ მუნი და ატოპიური დერმატიტი? დიახ, მუნი და ატოპიური დერმატიტის აბსოლუტურად სხვადასხვა კლინიკური გამოვლინება აქვს. რა თქმა უნდა, ჩვილი ასაკზეა საუბარი, რომ ძნელი იქნება გარჩევა, თორე 3 წლის ზემოთ უკვე იციან მშობლებმა, რომ ეს ბავშვი ატოპიური დერმატიტით არის დაავადებული. მათ აქვს მშრალი კანი, ბუნებრივად მშრალი კანი და კიდევ ერთხელ და კიდევ გავიმეორებ, რომ ეს არის ლოკალიზაცია, რომელიც მუნის ტკიპას უყვარს. ლოკალიზაცია, როგორიც არის ხელის თითების მიდამოში, თითების გვერდის ზედაპირზე და მას როგორც წესი შეხები და იმიტომ, მაგრამ თუ ლოგინითაა გადადებული, მაშინ შეიძლება მუცელი და დონდორა იყოს პირველი გამოვლენის ადგილი. მაგრამ ამ ხელით ხომ იფხანს? ამ ხელით იფხას, ანუ როგორც წესი, ხელი ალბათ უფრო ხშირია და თითებს შუა ნაოჭი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობლებმა დააჭრან ფრჩხილები ბავშვებს, იმიტომ რომ ქავილის პროცესში ის ინახავს, ფრჩხილის ქვეშა მიდამოები ინახავს ამ ტკიპას, რაც გადატანას ხელს უწყობს. ანუ ელემენტარული ჰიგიენა, ფრჩხილის ძირში დააჭრა, ხელის დაბანა, შესაბამისად, თქვათ, ტანსაცმლის სხვისი, ცეკვის პერიოდში უნდა გავითვალისწინოთ, ტანსაცმელს, ან სპორტსმენებში, როცა ტანსაცმელს იცვლიან, ხო? ეს ნიუანსები, რაც აგვაცილებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭიდრო და ხანგრძლივ კონტაქტს. გარკვეულწილად, ჩვენ გვაქვს სადეზინფექციო ხსნარები, რომელსაც შეიძლება გამოვიყენოთ თავისუფლად, ჩვარი დავასრულეთ, გადავწმინდეთ, სველი წესი და სრულიად. რომც არ იყოს სადეზინფექციო, უბრალოდ სველი წესით შურით გადაწმენდაც, აი ესე ბლაგ საგნებს სრულიად საკმარისია. ტრანსპორტში ნაკლებად არის ხო რისკი გადადების? რახან მოდით ასე ვთქვათ, ტანსაცმელი აცვია ერთ ადამიანს, ტანსაცმელი აცვია მეორე ადამიანს, ხო? ანუ თუ კანზე არ მოხდა ეს ტკიპა. თუ კანზე არ მოხდა ეს ტკიპა, ჭიდრო ხანგრძლივ რატო ვლაპარაკობ? ჭიდრო ეს ნიშნავს კანი კანთან მიმართებაში. ამიტომაც არის ზუსტად ცხოველი და რო არ გადაგებება.